ყველაზე ერთ-ერთი მთავარი პრობლემა რაც არის საქართველოში ნებისმიერი პრობლემის სათავე მე მგონია კომუნიკაციის არ ქონა რაღაც სოციალურ ფენებს შორის. Რო ვიღოთ აი თუნდაც ნებისმიერი ინსტიტუცია იქნება ეს საპატრიარქო თუ ნებისმიერი პოლიტიკური ინსტიტუცია სამინისტრო ნებისმიერ შემთხვევაში როდესაც 3 მილიონიანი ერი ვართ ჩვენ ნებისმიერი ეგეთი ინსტიტუცია არის ჩვენი ორგანიზმის ნაწილი და თუ ეს ორგანო დაავადებულია მე მომხრე არ ვარ რომ ეს მოვიკვეთოთ გავაგდოთ და რაღაცნაირად ესე უხეში ფორმებით ვებრძოლოთ ჩემი აზრით ჯობია რომ ყველა დაავადებას უმკურნალოთ და ეს დაავადებები საკმაოდ გავრცელებულია ქართულ პოლიტიკაში და სხვადასხვა სფეროებში და თუ ჩვენ 1 მილიონიან ქალაქში იგივე დედაქალაქს გულისხმობ თუ ერთმანეთთან რაღაც კომუნიკაცია და საერთო ენა ვერ გამოვნახეთ ერმა და ბერმა იგივე გვახსოვს ძალიან ბევრი დაპირისპირება 17 მაისი იქნება თუ სხვადასხვა აქციები და შემდეგ როგორ გვინდა ვესაუბრო ჩვენს აფხაზდაოს ძმებს და როდესაც ასეთ სადაო ტერიტორიები გვაქვს რას ეუბნებით მათ რომ ჩვენ ასეთი პატარა ქვეყანა ერთმანეთთან ძირითად ფუნდამენტურ საკითხებზე ვერ თანხდები და ჩვენ მათთან მეგობრობა გვინდა ეს სრული აბსურდია ესაბამისად მე მინდა რომ ყველა ადამიანი განურჩევა ყველანაირი მიმართულების აზროვნების იყოს ერთმანეთის მიმართ გახსნილი და ნებისმიერი პრობლემა იქნება მოგვარებული.